აბა აქ რა გვაქვს? გაწიე თავი და დამანახე. გაიწიე. ო, ეს ის არის. რა ის? ის არის! დროა ერთი ამბავი მოგიყვე. ამბავი! კიდე გაიჭრიჭინები წამოვიღე. რაფიკი, გაგრძელე! ეს ამბავი არის პრინცზე, რომელსაც ყველა სკარის სახელით იცნობს. და ობოლზე სახელად მუფასაზე. ორ ძმაზე, რომლებიც სახიფათო მოგზაურობაში წავიდნენ იმისთვის, რომ ახალი სახლი ეპოვათ, ახალი ოჯახი. უკან რატომ მოყვები? ჩემი პრაიდის პოვნა მინდოდა. ჩემი სახელია მუფასა. მე სარაბი ვარ. მე ტაკა მქვია. ახალი სამეფოს მეფე გახდება. წამოყვები. სხვა მაინც არავინ ყავს. ერთი ვიღაც ნამდვილად ყავს. ეს ზაზუა, ჩემი მზვერავი, არ შეჭამოთ. გაიგონეთ? არ შემჭამოთ. რამდენი საქმე გვაქვს? როგორც იქნა საჭმელი? იცოდე თუ შემჭამთ, ვერასდროს იპოვით იმას, სადაც მიდიხართ. ტაკა, იცოდე არ შეჭამო. მაგარია. კიდევ ერთი აკრძალული საჭმელი. რა გინდა მითხრა რომ ამ ჭკუიდან შეშლილ ბაბუინს გავყვეთ? არ გეწყინოს. მივდივართ ერთად. შხოტომელებო, ეს ვარჯიში არ არის! მხოლოდ ერთი მეფე ლომი იქნება. გზა უნდა გავაგრძელოთ, ერთმანეთს პირობა მივეცეთ. მახეში ვართ. ახლა რა ვქნათ? გასაქცევად მოემზადე! ამაზე არ შევთანხმებულ ვართ! აქ მეფე მე ვიქნები და არავის დავინდობ. ცუდი აზრია! ბოროტებას არ დავემორჩილები. ყველამ ერთად უნდა ვიბრძოლოთ. ბედის წერა უკვე ახლოსაა, მუფასა. და მთელი მიწა შეზანზარდება. უკან! ახლოს არ მოხვიდეთ! მე კარგად გაწვრთნილი და ხანდახან საკმაოდ მივდივართ ერთად.